დავლიოთ და თან ვიაპარაკოთ. მოდელი და ტელეწამყვანი. სად უკომფორტულოდ? არ მოვიწყდება ისეთი ფეხები გაქვს და ისეთი ტანი გაქვს, რომ როგორ შეიძლება ეგ დაგავიწყდეს. ესი კომპლიმენტიც კი გამოგგზავნეს. სად უფრო კომფორტულად გრძნობ თავს, როგორ ფიქრობ, რომელი უფრო კარგად გამოგდის? ძალიან მომწონს ტელეწამყვანობა, რადგან ბავშვობიდან რაღაც თამაშიც კი მქონდა, ასე ვთქვათ, სკამი იყო, რომელსაც ძრებოდა, ნუ დასაჯდომი, ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება ითქვას, ბალიში და ვატრიალებდი და ტელევიზორს ვაკეთებდი. ხო, ჩარჩოს იკეთებდი ესე. კი, და ვანსახიერებდი ხან დედას, ხან მამას და რაღაც ბავშვობიდან უფრო ახლოს ვიყავი ამ პროფესიასთან. შედარებით აცივდა, რადგან ამოვარდა ქარის გავიყინე. და რა შეეხება მოდელობას, როდის გადაწყვიტე, რომ შეიძლება და ამ სფეროშიც გეცადე შენი თავი? მოდელობა უფრო დავიწყე იმიტომ, რომ მალე გავიზარდე სიმაღლეში. აღალმა გოგოებმა იციან, მალე რო იზდებიან, ხერხემლის პრობლემა აქვს, ხომ მოხრილები დადიან. ქონდა შესიმაღლის კომპლექსი, ისე აქვთ ხოლმე გარდატეხის ასაკში? არა, სიმაღლის კომპლექსი არ მქონია. მიუხედავთ იმისა, რომ ბავშვობიდან მიჩვეული ვარ, ყოველთვის ყველაზე მაღალი ვიყავი. მაგრამ ამის კომპლექსი არ მქონია. შემდეგ უკვე მივედი სააგენტოში, მხოლოდ იმიტომ, რომ გამართულიყავი, გამართული სიარული მქონოდა, მაგრამ მალევე 14 წლის ასაკშივე მქონდა უფროს წამყვან მოდელებთან ერთად ჩვენება და ძალიან მოвихიბლა, ასე ვთქვა. კი, კი. მომიყევი შენს ამერიკულ ცხოვრებაზე? ის წელი, როდესაც აი ესე უცბად სპონტანურად გადავწყვიტე წასვლა, საკმაოდ დატვირთული მქონდა იმ ზაფხულს. იჯექი, ხო? კი, კი, იმ ზაფხულს პირველად მოხდა, რომ მთელი ზაფხული არ დამისვენია, იყო რაღაც კონცერტები, ანუ ყველანაირად ვიყავი აქტიური. თუმცა ისე მოხდა, რომ გავაკეთე პაუზა, ამას დაემთხვა ჩემი უახლოესი ბავშვების მეგობრის დაბადების დღე და ასე გადავწყვიტეთ, თან პირველად მოხდა, რომ ჩემ დასაც ზუსტად იმ დროს ეცალა და გადავწყვიტეთ, რომ სექტემბერში მქონდა ფილმის გადაღება და ზუსტად ჩამოვედი თუ არა ბათუმიდან, დაახლოებით 3 დღეში გავფრინდით ამერიკაში. მიდიოდი ერთი თვით, თუმცა მაიამიში უცბად ესე, როგორც ხდება ხოლმე არ ვიცი ალბათ ზღაპრებში, მქონდა კონტრაქტი და თვითონ სააგენტომ გადამიწია ასე ვთქვათ ბილეთი და ერთი თვის მაგივრად მომიწია ვიზით, როგორც იყო გან ასე ვთქვათ გათვალისწინებული 6 თვე ეგ დარჩენა. რთული იყო აქ უარის თქმა რაღაცებზე, იმიტომ რომ გარკვეულწილად აწყობილი ქონდა შენი კარიერა, რაღაცა პირველი ნაბიჯები ძალიან წარმატებული ყველაფერში და უცებ ამ ყველაფერზე ამბობ უარს და მიდიხარ. არიყო რთული, მაგრამ ყოველთვის რაღაცნაირად, როდესაც ამერიკაში მივდიოდი, ყოველთვის ისეთი რაღაცები ხდებოდა ჩემ ცხოვრებაში, რომ თითქოს აი ყველანაირად აი უნდა დავრჩენილიყავი იქ. თუმცა პირველად, როდესაც ვიყავი 5 წლის წინ იქ წასული, ძალიან მინდოდა აქ დაბრუნება და აი რაღაცნაირად ვიყავი, რომ აი აქ მინდა ოჯახთან ერთად თუნდაც რა სამსახურის იქნება თბილისში მერჩევინა. თუმცა ამ წასვლაზე რატომღაც გადავწყვიტე, რომ რაღაც მომეწონა იქ ყოფნა და გარკვეულწილად ჩემი თავი ვიპოვე, თუნდაც სამსახურში, თუნდაც ყოველდღიური ცხოვრებით. არ მინდა პირად ცხოვრებაზე საუბარი, როდესაც ვიქნები ამისთვის მზად, მე თვითონ გეტყვითო ერთ-ერთ ჟურნალისტს ეუბნები, ხომ არ ხარ შემთხვევით მზად, რომ ზოგადად ძალიან ეგოისტი ადამიანი ვარ და აი სუ მაქვს წარმოსახვაში, აი ყოველი პირადი ურთიერთობის დაწყებას თავიდანვე ვბლოკავ. ანუ არ მაინტერესებს, არ ვიწყებ არასდროს პირველ ცხოვრებას და სულ მაქვს ჩემი სცენარი თავში, განხილული მაქვს წინას და როგორც უნდა იყოს, ისე თუ არ იქნება, არ მაინტერესებს. როგორია შენი სცენარი, ახლა მომიყევი. არა, სულ ვიცი ზოგადად, რომ ალბათ ისეთი ადამიანი მომინდება ძალიან, რომ გადავაჭარბო, რომ განდეგილი იყოს, ასე ვთქვათ, არავინ არ იცნობდეს, ჩემი გამოგონილი არსება იყოს, რომელსაც აი რომ იტყვენო, იგი გიორგი ასათიანი, ისე ვიძახი, მეტი მაქვს ინარა. ისე ვიძახი? არა, ხო, ისე ვიძახი, რა თქმა უნდა, ისე ვიძახი, რომ იტყვენ, აა ვიცნობ, ჩემი სკოლელი იყო, ეგეთი ისტორიაც არ მინდა, რომ კონდეს, არა, სადღაც მინდა მთაზე თავისთვის ჩუმად იცხოვროს, მე ესე ვიყო, გამარჯობა, ნანუკა ვარ, მიცნობთ, გიცნობთ, მაგრამ აი ჩემი პირ ცხოვრება არავინ არ იცოდეს. აი ეს გამოგონება მაქვს და აი ამის მიღწევა მინდა. და რატო?
აი ძალიან მომწონს ეგეთი ცხოვრება, როდესაც ან თუნდაც მამაკაცი ან ქალბატონი დაკავებულია, ნუ იქნება ეს ტელევიზიაში თუ სადმე სხვაგან, მაგრამ მისი პირადი აი არავინ რო არის, ეს იმდენად მომწონს და დღესდღეობით ეს არის შეუძლებელი. ძალიან რთულია. ძალიან რთულია. გარდა იმისა, რომ უნდა იყოს განდეგილი და არავის კლასელი და არავის ძმა და არავის შვილი და ასე შემდეგ. როგორი უნდა იყოს? ზუსტად ვიცი როგორიც უნდა იყოს. აი შორს რო ვიყო, ზუსტად ვიცი როგორიც უნდა იყოს, მაგრამ ამას არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ არ ვეძებ ამ ადამიანს რეალურად. და აი ყველაფერი იმდენად ჩარაზულოთ და ჩაკეტილოთ მაქ, ანუ ვერავინ ვერ შემოაღწევს და მაშინ ნუ იყავინ, ანუ გამარტო, იმიტომ რომ ესე გამოდის. არაფერს არ ვინდობ. რეალურად არსებობს, როგორიც გინდა რომ იყოს ეგეთი ადამიანი? გონი არსებობს, ანუ ხალხი ამბობს რომ არსებობს. მაგრამ იმ ადამიანს ბლოკავ. მართლა? არსებობს ვიღაც კონკრეტული ადამიანი, ვისაც ბლოკავს. იმიტომ რომ მე ძალიან ცუდი ხასიათი მაქვს. რამდენადაც კარგი ვარ, როგორ ხარ და პირადში უფრო ისეთი ვარ, ანუ უფრო მე უფრო ვარ მამაკაცური. აი რა, ისე გაძლება მოუწევს შენს გვერდით მამაკაც? ანუ ერთი ადამიანი არ ვარ, ჩემთან ერთად მოდის. ბევრი ხასიათი? კი. ასე რომ მაინც გონია რომ ჩემნაირი ხასიათის ადამიანი გამიძლევს, მაგრამ მაგალითი რომ ახსენდება, მე მგონი ისიც ვერ მიძლევს, ასე რომ არის. ხო, მითხარი აი ამ კითხვებს, როგორ უძლებ და როგორ იცილებ, როგორ ირიდებ? არ თხოვდები? როდის უნდა გაგაცხო? უმაგრესის მაქვს ჩემი შემოშავებული წესი. აა კი, როგორ არა. და ესე რომ მართლა როდის? რა, რავი, რა, ნახოთ. და მე არა ხო თქვი რომ ანუ თხოვდები? აა ხო. და ნუ იბნევი რა, ანუ რა გვიპასუხე, როგორ მოხდა? და ნუ იმდენად ვატრიალებ 1000 სიტუაციას, რომ ხალხი იღლება იცოს კურთხეს და მიდის, იმიტომ რომ ნუ მაგალითად ჩემი მინდა უფრო ადეკვატური, ასე რომ ვთქვათ, როდესაც უსვავენ კითხვებს, იცის რომ ადამიანი კითხვას რო გისვავს, რა თქმა უნდა უნდა უპასუხო და მე კი, კი, მე ისეთი ხასიათი არა, არ ვიტყვები. ანუ ისეთი ხასიათი. ხო, ოდესღაც კი გათხოვდა. ხო, რა თქმა უნდა, ანუ არ ვიტყვები. სახლშიც რომ მეკითხებიან, ბებო, არავინ არ მოგწოს? ანუ ეს კითხვა რა თქმა უნდა ყველა ოჯახში არის, ან რაღაც ვინ მოკიტანა ეს ვარდები, რომ გონიათ რომ იტყეს კარგ ხასიათზე, გვიპასუხებ არაფერი, ანუ ვეტყვი რომ ნუ რა ვიცნობ, აი სახელად და გვარი ვეტყვი და მე ბებო, ანუ რას ნიშნავს მოგწოს და მეც აა რა კაც რომ მომწონდეს ხო ვიტყოდი. ამ დროს არ იტყოდი. არავისაც არ ეტყვი, როგორც ვიტყოდი და ეგეთი ცხოვრება ბევრად კარგია. პირველად ძალიან პატარა ვიყავი, რაღაც რო გავიგე, რომ ჯულია რობერტსი გათხოვდა და გაყვა ოპერატორს, მე გონი თუ არ ოპერატორს კი მართალი ხარ, ერთ-ერთ ფილმზე თამაშობდნენ, ანუ ერთად იყვნენ გადასაღებ მოედანზე და ანუ არავინ არ ვიცოდით ვინ იყო სურათი სადარი. ანუ მეთქი, ჯულია რობერტსი მას შეძლო ჩემოდა, ანუ ასე რომ მარტო არ ხარ, შენ შეძლებ. შენ შეძლებ. ისე როგორი ხარ, ეჭვიანი ხარ? როგორი იქნები უფრო სწორად? მე ვიძახი რომ ეჭვიანი არ ვარ, მაგრამ ჩემი და მეუბნება რომ ეჭვიანი ხარ, რომ მარტო ნინისთან ჩემი დის თანდასწრებით ვარ, მასზე ვეჭვიანებ ხოლმე. მასზე ეჭვიანო. კი, უბრალოდ ვიცი რომ აი ნდობის პრობლემები მაქვს, რატო არ ვიცი. არავის არ ვენდობი, რატომღაც არაფერი ისეთი ისტორია არ მქონია რომ აი რაღაცამ დაღიდა მასვა და მის მერე აღარავის აღარ ვენდობა. ესეთი სიტუაცია არ მქონია, თუმცა აი აბა რა, რა, რატო არ აი არავის არ ვენდობი, არ ვიცი, ყველაფერზე ისე ვარ, რომ ანუ მარტო რო ხარ, ანუ გემრიელად ხარ, შენ თავზე იღე პასუხისმგებლობას, იმართები და მიდი ხარ, ანუ ესეთი ცნობა მაქვს და ისე ყوارებია ოდესმე. აი იცი რა, მაგაც როგორ ხსნე, იცი? ანუ თუ მყარებია, მაშინ დღეს ესე რატო ზივარ ამ სკამს? ანუ ჯერა იყო ნამდვილი? არა, ჯერა რომ თუ მყარებია ოდესმე, ანუ მაშინ დღეს ცოტა ისე ვიქნებოდი ჩაფუშულად. ანუ ესე არ ვიქნებოდი. კი, აბა რა მყარებია და ამთავრდა. ანუ არ მჯერა ეგეთ სიყვარულის ძალიან ზღაპრულად და აი ყველაფერი მინდა ერთად და მთლიანად. ანუ არ მიმაჩნია რომ ხო რაღაც 21 წელს რო ვიყავი მყარებია, ნახევარ წელი ერთად ვიყავი და ამთავრდა. არა, ესე იგი თუ დამთავრდა, ანუ რაღაც ეს ალბათ არ იყოს სიყვარული. ანუ ჯერა რომ თუ გიყვარს ბოლომდე ერთად ხართ. სხვა ვარიანტს არ განვიხილავ. გაქვს რამე კონკრეტული მოთხოვნა, რაც გექნება შენი მეგობარი მამაკაცის მიმართ? ვიზუალურად ადამიანებს არ ვაფასებ. ძირითადად ვერცხლები ხოლმე, ანუ მამაკაცი მიმზიდველია თუ არა. აი რო დაიწყებს ლაპარაკს, ანუ აი დაახლოებით 5 წუთში მიხვდები, რომ აი ამ ადამიანს პოტენციალი აქვს, ანუ უფრო ესე ვაფასებ. ძალიან მიყვარს თავდაჯერებული ადამიანი. ფინანსური მდგომარეობა აი ამ მამაკაცის, არავისი არავინ რო არ არის აი მამაკაცის, როგორი უნდა იყოს? გადამწყვეტია შენთვის? და ჩემთვის აი დღეს ვიტყვი რომ არა მთავარი სიყვარული, მაგრამ ცხოვრება ისეთი არის რომ ვერ ვიტყვით. აი ვინც არ უნდა თქვას ტყვილი იქნება ესეთი სიყვარული,
რაღაც ბაზა უნდა იყოს, იმიტომ რომ დღეს დღეობით, ანუ თუმდაც მე თუ ჩემი თვის შევჩემ შემოსავალს, ანუ მამაკაცმა თავი არ უნდა დაკარგოს. ანუ მე შეიძლება ჩემ თავს მივხედო, მაგრამ ისიც უნდა დავინახო, რომ ამ კაცზე დგას ოჯახი. კაცზე უნდა იდგეს ოჯახი, უფრო ძლიერი უნდა იყოს კაცი. მომეწონებოდა ეგეთი ოჯახი. ანუ მივხედავთ იმისა, რომ მე მომწონს ჩემ თავზე ზრუნვა, ანუ აი მომეწონება, რომ მამაკაცმა მაინც გაგრძნობინოს. ანუ გულის სიღრმეში ყოველ ქალს მოწონს ისეთი რაღაც, რომ რაც უნდა ძლიერი ადამიანი იყო, როდესაც აი მამაკაც თავს ქალად გაგრძნობინებს, ასე თუ ისე, როგორი ბანალურიც არ უნდა იყოს, მაინც მოსაწონია. ხა შეიძლება რომ ქალად გაგრძნობინოს თავი, მაგრამ მაინც და მაინც არ გაგრძნობინოს, რომ ის შენზე ძლიერი. არ შეიძლება ესე მოხდეს. ანუ ძლიერ მამაკაც სხვა ხიბლი აქვს, ანუ კარგია და მე ვერ ხვდებ მე იმდენად, ნუ ხმამაღალინა თქვა მე, რომ მე იმდენად ძლიერი ვარ, ანუ ვიზუალურად შეიძლება ესე არ იყოს და ვიღაცის გაეცინოს კიდევაც, რომ ამას ძლიერი მამაკაცი არ უნდა ხავს ან რაღაც, მაგრამ მართლა ვარ ძლიერი და ანუ ყველა ურთიერთობა რაღაცნაირად წდება, როდესაც ქალი უფრო ძლიერია. ამიტომ აი ორ მაგათ თუ არა, ნუ ნახევრად ძლიერი მამაკაცი მაინც უნდა იყოს. ზითვის ინსტიტუტზე რას ფიქრობ? ეს მეც რა სასიამოვნო, რატომაც არა, ანუ საჩუქრებით მიდიხარ. რაღაც მზითვის მახსოვს, რომ გატანენ. ხო, ოჯახიდან გატანენ რაღაც. ოჯახიდან. ხო, მაინც კაი, ანუ საჩუქრებია. ხო, არ გაქვს შემთხვევით სახში რაღაცები ჩალაგებული? არა, მაგრამ ჩემი ოჯახი ისეთია, რომ მქონდეს ალბათ ჩუმად ამბობენ, რომ არ გავაგებინოთ. ხიცი ცალკე ინახავენ, ხო იცი რა, ნეირი გამწარდება რაღაც. ადრე იცი რა იყო? რა? ვეფხის ტყავსანი, თავარი. აი, ვიცი, მაგრამ სხვა რაღაცებიც ხო იყო. თუ ამას მოყვებოდა სერვი, ხო, იქ ფარდები, სერვიზები, 1000 რა. ტყავსანი მაქვს, ძალიან კარგი. მითხარი შენი გეგმების შესახებ, რას აპირებ? დაუბრუნდები ისე დიდ ამერიკას? აუ, ძალიან მინდა, თუმცა დეკემბერში და იანვარში სხვა გეგმები მაქვს. საქართველოში? არა, საქართველოს გარეთ და აი რო ჩამოვალ, მე შეიძლება უბრალოდ ეს ცოტა პატარა გეგმებია, სამთვიანი მაგალითად. აი რო ჩამოვალ, მე ნახოთ, იქნებ წავიდე ამერიკაში, თუმცა ჯერჯერობით სხვაგან მივდივარ და წარმატებას გისურვებ, სადაც არ უნდა წახვიდე. მაინც ასევე. და გიშვებ ხა შემდეგ გადაღებაზე. მაგრამ ისწრებისთვის.